სალამი მეგობრებო, მოგესალმებით. მიხარია რომ ერთად ვართ ისევ და ვაგრძელებთ ჩვენს ბრძოლას, მანამ სანამ არ გავიმარჯვებთ ყველანი ერთად. ჯოს აღარ ვამბობ თითქოს, მაგრამ ჩვენს ერთიანობას გავმარ! გენაცვალეთ. აი ეს არის ის ძალა, რომელიც ჩვენ გვამხნევებს. ეს არის ის ძალა, რომელიც მოიტანს დიდ გამარჯვებას. მეგობრებო, ორკვირიანი ანგარიში მინდა რომ ჩაგაბაროთ, რას მივახციეთ ორი კვირის მანძილზე. პირველი, თავარი მიღწევა არის იქ, რომ ჩვენი მშვიდობიანი პროტესტი გრძელდება და ამის თავარი ამოსავალი წერტილი და ძალა ხართ თქვენ. დიდი მადლობა ამისთვის, მიყვარხართ და გაფასებთ თითოეულ თქვენგანს, ვინც აქ ხართ. მეორე, ოპოზიციის პოზიცია არის ერთიანი, მყარი და არც ერთი ჩვენგანი არ აპირებს ფუნდამენტური ცვლილებების გარეშე რაიმე საკითხზე და კომპრომისზე წასვლას. და ამისათვისაც დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ თქვენ გვამხნევებთ ამაში. მესამე, ვფიქრობ, რომ ასევე მნიშვნელოვანი მიღწევაა, რომ ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების შუამავლობით ხელისუფლებას მოუწია კვლავ დიალოგის მაგიდაზე დამჯდარიყო და ამისათვის ისევ და ისევ მადლობა თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამაში თავარი გამარჯვებული, თავარი მონაწილე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, მაგრამ მე მინდა ყველა მიცოდეს, რომ რა არის ჩვენი ბრძოლის თავარი შინაარსი, რატო ვაკეთებთ ამას და რატო ვიბრძვით. მეგობრებო, ამ არჩევნებმა გვაჩვენა, რომ ქვეყნის ფუნდამენტი, დემოკრატიის ფუნდამენტი საარჩევნო უფლებების თვალსაზრისით არ არსებობს უბრალოდ ქვეყანაში. და მე მინდა ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ არის თუ გვიყურებს ეხა 10,000 და 100,000 ადამიანი, უთხრე ერთი რამ. თუ საარჩევნო უფლება არ არსებობს ქვეყანაში, თუ მოქალაქეებს არ აქვს შესაძლებლობა თვითონ გადაწყვიტონ საკუთარი ბედი, ის ქვეყანა განწირულია კრახისთვის. შესაბამისად, ჩვენი აქ ყოფნა ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა ძლიერი, ერთიანი, გამარჯვებული, წარმატებული საქართველო. და ამისთვის ვიბრძვით. ჩვენ ბოლო 8 წლის მანძილზე ძალიან ბევრი ქარცეცხლი გამოვიარეთ. ბევრჯერ გვიწევდა ქუჩაში დგომა სხვადასხვა საკითხებზე. გასულ წელს ეს იყო როგორი ტიპის არჩევნები ჩატარდებოდა, პროპორციული, ნახევრად პროპორციული, ასე შემდეგ. მაგრამ ის რაც დღეს ხდება, ჩემო კარგებო, ეს ყველაზე ერთად აღებული, რაც აქამდე იყო, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. იმიტომ, რომ აი პირდაპირ გეტყვით, ხვალ რომ ხელახლა არჩევნები დაინიშნონ, ესეც საკმარისიც არ არის. თუ არ გასწორდა საარჩევნო სისტემა, თუ არ გასწორდა და დამთავრდა ერთ-ერთ და სამუდამოდ ძალადობის მექანიზმების არსებობა არჩევნების დროს, თუ არ დამთავრდა გაყალბების მექანიზმები ქვეყანაში, თქვენ ხართ გზად შეხვიდეთ ასეთ არჩევნებში? აი ეს არის რომ ამიტომ ჩვენ ერთი რომ აუცილებლად ვითხოვთ ახალ არჩევნებს, მაგრამ მეორე მასთან ერთად ვითხოვთ სამართლიან, კანონის შესაბამის, თავისუფალ არჩევნებს, სადღაც ყველანი მივალთ და როგორც ადამიანები მივიღებთ გადაწყვეტილებას, ვის ვანდობთ ჩვენ ბედს. და არ დაგვხვდება საარჩევნო უბანთან მოძალადე, რომელიც გვეტყვის, რომ თუ ასე არ გააკეთებ, მე ამას გიზამ. არ დაგვხვდება ფულით ადამიანი, რომელიც გვეტყვის, რომ აი დღეს ხო პურს ვერ ყიდულობ, აი შენ 2 კაპიკი და ეხლა შენი ხმა მომყიდე მე. ანდა კიდევ უფრო უარესი, არ დაგვხვდებიან შენობის შიგნით კომისიის წევრები, რომლებიც თulis დროს აბსოლუტურად სხვაგვარად ითვლიან ჩვენს ხმებს. აი ეს არის გასასწორებელი და ამისთვის ვიბრძვით. თუ ეს არ გავაკეთეთ, წარმოუდგენელია, ქვეყანა ვერ გავითარდება, ვერც ერთი ინსტიტუცია ვერ შეიქმნება, ქვეყნის ეკონომიკა ვერ გავითარდება, ინვესტიციებს ვერ მოვიზიდავთ, სამუშაო ადგილებს ვერ შევქმნით, სიღარიბეს ვერ დავამარცხებთ, ქვეყანა უბრალოდ იქნება ყოველ თვეში კოლაფში და კოლაფში. ამიტომ ვიბრძვით, ამიტომ ერთად და ამიტომ უნდა გავიმარჯვოთ ჩვენ ყველამ ერთად. მე აი როცა თქვენ გიყურებთ ეხლა ამდენ ადამიანს აქ შეკრებილს, იმიტომ რომ ყველა შემდგომ შეკრებაზე სულ უფრო და უფრო სკეპტიკურია ხალხი. აი აღარავინ აღარ მივა, მარტო დარჩებიან. აი ეს არის ის ძალა, რომელიც მე რწმენას მაძლევს გულწრფელად გეუბნებით, რომ ჩვენ ავაშენებთ მართლა ძლიერ სახელმწიფოს. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ადამიანები ნორმალურად ცხოვრობენ. მე ვხედავ იმ საქართველოს,
სადაც არ გვიწევს ქუჩაში დგომა ყოველ თვეში ერთხელ ჩვენი უფლებების დასაცავად. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც არსებობს სასამართლო, მივდივართ სასამართლოში და კანონიერ გადაწყვეტილებას, კანონიერ შედეგს ვახცევთ. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ყველანი ვართ თანაბარ უფლებიანები და არა უფლებიანები ან გარანტირებული უფლებები და უუფლებოები, როგორც ეს ფეხბურთის მატჩმა აჩვენა და ეს მართლაც სიმბოლური იყო, ჩემო კარგებო. დღეს ქართული ოცნება ხალხს ყოფს პრივილეგირებულებად და ჩვეულებრივ ადამიანებად. ჩვენ აქ როგორც ჩანს, ვინც ვართ, ყველანი ვართ ჩვეულებრივი ადამიანები, ისინი გონიათ, რომ არიან პრივილეგირებულები. მე მგონი ბატონყმობა ძალიან დიდი ხანია გადავაგდეთ და ფეოდალურ საზოგადოებასაც დიდი ხანია გავცდით. და ასეთი რამ არ უკადრია არავის. ამიტომაც უნდა დავდგეთ ერთად და ამიტომაც უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ეკონომიკა ვითარდება, სადაც ინვესტიციები შემოდის, სადაც სამუშაო ადგილები იქმნება. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ჩვენი მთავარი გზა არის საქმის კეთება და არა დაპირისპირება და ქვეყნის შიგნით ტრის-ძიება. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება ხით ჩატეხილობა. ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება ძმათა შორის დაპირისპირება, მეზობლებს შორის დაპირისპირება, პოლიტიკური ნიშნით ადამიანების გარჩევა. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ამაყად თითოეული საქართველოს მოქალაქე, დიდიც და პატარაც, ქალიც და კაციც იტყვის, რომ მე მეამაყება, რომ ჩემი შვილი, ქვეყნის შვილი ვარ და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად მეტ და მეტ წარმატებას მივაღწევთ ყოველ დღე. მე ვხედავ იმ საქართველოს, სადაც ნიჰილიზმით კი არ არის მოცული მთელი ქვეყანა, არამედ იმედით, ხვალინდელი დღის პერსპექტივით და იმით, რომ თითოეული მოქალაქე საკუთარ თავზე გრძნობს, რომ ქვეყანა წინ მიდის. დიახ, ჩვენ უნდა ვირწმუნოთ, რომ შეგვიძლია ასეთი ძლიერი, ერთიანი, წარმატებული საქართველოს აშენება და ამის გასაღები არის ჩვენი ერთიანობა, ერთობა და მუხჭაუხრელი შრომა და შრომა. დღე და ღამე და დიდი მადლობა, რომ აქ ახართ თქვენ. აი ამისთვის მინდა რომ მადლობა გითხრათ ყველას. მინდა მიმართო კიდევ ერთხელ ქართულ ოცნებას და ბატონ ივანიშვილს. მეგობრებო, შეხედეთ, ძალიან ბევრი ხალხია აქ მოსული. ვიცით, ეხლა ვიღაც გეტყვით, რომ ამდენი 1000 იყო თუ იმდენი 1000 იყო. მაგრამ ერთი რამ ცხადია, ეს საპროტესტო მუხტი ქვეყანაში არ იკლებს. საზოგადოების უმრავლესობა, თქვენი გაყალბებული დათვითაც კი, არ ეთანხმება იმას, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. და სწორედ აი ამ ხალხთან ერთად მინდა მოგმართოთ თქვენ. მოეგეთ გონს და მესამე რაუნდზე როცა გვექნება მოლაპარაკებები, ველოდებით თქვენგან ადეკვატურ პასუხს ხალხისთვის პირველ რიგში. მოგვეცით პასუხი იმ მოთხოვნებზე, რასაც ვითხოვთ ჩვენ. და გაეცით პასუხი ხალხს იმისათვის, რომ დავამთავროთ ეს უბედური დაპირისპირება ქვეყანაში. ყველას მოგბეზრდა, იმ დღეს ადამიანი მაჩერებდა ქუჩაში, უბრალოდ აღარ შემიძლიაო, გიორგი მეუბნევა. ალბათ ყველა ესე ვართ. ამ უსამართლობას რო უყურებთ, ამის შემყურე ალბათ ყველას გონია, რომ აღარ შეგვიძლია, მაგრამ მე ერთ რამეს გთხოვთ. ცოტაც გაუძლოთ, გადამწყვეტი ბრძოლაა ეხლა და აუცილებლად გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა თქვენ ყველას ერთად.